საქართველოს ინფორმატიკის ეროვნული ნაკრების წარმატება ბრინჯაოსა და ვერცხლის მედლები ქართველებმა მოიპოვეს. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. საქართველოს ინფორმატიკის ეროვნული ნაკრების ანგარიშზე უკვე 6 მედალია. ჯერ იყო ევროპის, შემდეგ ინფორმატიკის მსოფლიო ოლიმპიადა. საქართველოს ნაკრებიდან 4 მოსწავლე ასპარეზობდა სამმა, საუკეთესო შედეგი აჩვენა და ვერცხლისა და ბრინჯაოს მედლები მოიპოვა. ძალიან რთული ოლიმპიადაა, წელს მართლაც რთული ამოცანები იყო და ასე თუ ისე გაგვიჭირდა, მაგრამ აიც მოახერხეთ, კარგი შედეგით დავრუნდება. რა შეიძლება ევროპის ოლიმპიადას ნაკრებმა აქაც 3 მედალი მოიპოვა, 1 ვერცხლი და 2 ბრინჯაო. წარმატებას რა შეიძლება მნიშვნელოვანი არის, რადგან ბევრ უნივერსიტეტში შეიძლება გამომადგეს ეს აღებული მედალი. საქართველოს სახელით დემირელის კოლეჯის მოსწავლეები გიორგი კლდიაშვილი, გიორგი სხირტლაძე, ნუგზარ ჩხაიძე და ქუთაისის ფიზიკა მათემატიკის საჯარო სკოლის მოსწავლე ბაკურ ცუცხაშვილი ასპარეზობდნენ. იმისათვის რომ გამარჯვება მოიპოვონ ამ დონის შეჯიბრებებზე, უნდა კონდე ძალიან საფუძვლიანი ცოდნა ალგორითმების თეორიაში და ასევე ძალიან მაღალ დონეზე უნდა ფლობდნენ დაპროგრამებას. და ეს ცოდნა იმდენად დიდია და თვითონ მასალა იმდენად რთულია, რომ ამ ოლიმპიადების გამარჯვებულებს პრაქტიკულად დიდი სიამოვნებით ღებულობენ უცხოეთის წამყვანი უნივერსიტეტები. სხვადასხვა დროს ინფორმატიკის ოლიმპიადაზე გამარჯვებული ნაკრების წევრები დღეს მსოფლიოს წამყვან კომპანიებში მუშაობენ. საქართველოს მასშტაბით ინფორმატიკის ოლიმპიადები სწორედ მათი დაფინანსებით ტარდება. ჩვენ რომ მთელ საქართველოს ფარავდეთ, ანუ დარწმუნებული ვარ, უამრავი ნიჭიერი ბავშვი იქნება და არჩევანიც მეტი იქნება და ნაკრების ასე ვთქვათ, დონეც ალბათ აიწევს კონკურენცია, როცა გაიზრდება. ეხლა დაახლოებით 100-დან 150-მდე ბავშვი მონაწილეობს საწყის ეტაპზე. საქართველოს ეროვნული ნაკრები მსოფლიო ოლიმპიადაზე უკვე რამდენიმე წელია ასპარეზობს.